მასწავლებლის ეროვნული პრემიის გადაცემის ცერემონია 13 სექტემბერს გაიმართება. განცხადების მიღება დასრულებულია და სპეციალურად დაკომპლექტებულმა კომისიამ საუკეთესო 10 კანდიდატს უკვე შეარჩია. მათ ფულადი ჯილდო და სპეციალურად შექმნილი სამკერდე ნიშნები გადაეცემათ. მიზანი მასწავლებელთა დაფასება და საზოგადოებაში პედაგოგების როლის გაზრდაა. მაკოლორკი ფანძე გიამბობთ. ჯილდოვდება ბატონი პეტრე ბაბილუა. მასწავლებლის ეროვნული პრემია ახალგაზრდების განვითარებაში შეტანილი წვლილისა და ქვეყნის მომავლის სამსახურისთვის პეტრე ბაბილუამ 2023 წელს მიიღო. წელს კი თავად არის იმ კომისიის წევრი, რომელმაც 10 საუკეთესო მასწავლებელი შეარჩია. მრავალწლიანი პროფესიული საქმიანობა აძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ განათლების მინისტრის ინიციატივა უპრეცედენტოა. მენტორი მასწავლებელი მიიჩნევს, რომ ჯილდო მათი შრომის ღირსეული დაფასება და აღიარება. ეს არის ძალიან დიდი ფულადი წახალისება, მაგრამ ვფიქრობ, ფულად წახალისებაზე უფრო მნიშვნელოვანია ის ყურადღება და აღიარება, რომელსაც სახელმწიფო იჩენს მასწავლებლების მიმართ. განათლების სისტემის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის 10 მასწავლებელი 13 სექტემბერს დაჯილდოვდება. შესარჩევმა კომისიამ რამდენიმე კრიტერიუმით იხელმძღვანელა. მათ შორის მთავარი იყო კრეატიულობა, ინოვაციური იდეები, მიღწევები და სასწავლო მეთოდოლოგია. ჟიური სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლებს აერთიანებს. ჟიური იმდენად კომპეტენტური და იმდენად ღირსეული ადამიანებისგან არის დაკომპლექტებული, რომ მე იმედი მაქვს, რომ აი საუკეთესოთა შორის საუკეთესოები იქნებიან და გულოცავ ყველას და ვუსურებ, რომ ეს პროფესიული ღირსება პედაგოგის, რაც არის, ყოფილიყოს ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ საზოგადოებაშიც და მათ ცხოვრებაშიც. ძნელი არასაკვირველია შერჩევა. მაგრამ ყველა გამორჩეული ადამიანია, მაგრამ მაინც ვეცადეთ, რომ იმ კრიტერიუმების მიხედვით, რაც იყო წარმოდგენილი, ჩვენი შეფასება პრინციპული და ობიექტური გაგვეკეთებინა. მასწავლებლის ეროვნული დღე და პრემია პირველად საქართველოში განათლების მინისტრის ინიციატივით გასულ წელს დაწესდა. გიორგი ამილახვარი ამბობს, რომ კონკურსში მონაწილეთა აქტიურობა მნიშვნელოვნად გაიზარდა. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომელიც აქამდე ჯერ არ ქონია პედაგოგებისთვის, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს და ამაღლებს პედაგოგის მნიშვნელობას და პრესტიჟს ჩვენ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ვინაიდან სხვა ღირსეულ პროფესიებთან ერთად თუ რამეა ასევე დამსახურებული და ღირსეული, ეს არის ჩვენი პედაგოგები და მასწავლებლები. ლაურეატთა დაჯილდოების ცერემონიამ ტრადიციული სახე მიიღო და ყოველ წელს ჩატარდება. ეროვნული პრემია სპეციალურად შექმნილი სამკერდე ნიშნის გარდა ფულად ჯილდოს 10000 ლარს მოიცავს. კონკურსში მონაწილეობის მიღება საჯარო და კერძო სკოლების ყველა მასწავლებელს შეუძლია.